ეს ადამიანები აქ დილის 7 საათიდან არიან შეკრებილები, გადამწვარი ბაზრობის პირისპირ დგანან ორგზის დაზარალებული მოვაჭრეები ბორჯომის ბაზრის და ელოდებიან პასუხისმგებელი პირის, მერის წარმომადგენლის ადგილზე მოსვლას, რომელიც მოისმეს მათ პრობლემას და მინიმუმ დააიმედებს მაინც, რომ სამომავლოდ მათ შემოსავლის წყარო კვლავ აღუდგებათ, მიეცემათ ალტერნატიული ფართები, სადაც განაგრძობენ საქმიანობას. აქ ზარალის და ზიანის ანაზღაურებას არავინ არ ითხოვს. მარტივი მოთხოვნა აქვთ მათ, რომ მოვიდეს ხელისუფლების ერთ წარმომადგენელი, მაინც არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ის და მოისმინოს მათი პრობლემა და გასაჭირი. ამ იმედად არიან ისინი ამ დრომდე აქ დარჩენილები, შეკრებილები, თუმცა ჯერჯერობით ამ დრომდე მათთან დასალაპარაკებლად არავინ არ მოსულა. კვლავ საპატრულო კრიმინალური პოლიცია, საპატრულო პოლიცია დაცვის სამსახური იცავს გადამწვარ ბაზრობას და მოვაჭრეებს იქ შეცვლის საშუალებას არ აძლევს. ნაწილს მოვაჭრეებისას დილიდან საუბრობენ ისინი მოვაჭრეები, რომ ბაზრობის გადაწვა მოხდა მიზანმიმართულად და ესეჩვი აქვს აქ ყველას უკვლებლივ 400-მდე მოვაჭრეს. ამბობენ, რომ ეს არ იყო შემთხვევითობა. სხვადასხვა გარემოება ამყარებს მათ ეჭვებს. ერთ-ერთი მოვაჭრე მაგალითად ჩვენთან საუბარში დილით აცხადებდა კიდეც, რომ ხანძრამდე 3 დღით ადრე ბაზრობის შიდა სივრცეში იმყოფებოდა მათთვის უცნობი მამაკაცი, პირი, რომელიც ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ერთად გადაადგილდებოდა და ასურათებდა ტერიტორიას. ამან გააჩინა კიდევ ერთი ეჭვი იმისა, რომ შესაძლოა ამ ტერიტორიაზე კონდეს ვინმეს დაინტერესება ქონოდა და განგებ მოხდა მიზანმიმართულად ამ ბაზრობის გადაწვა. ეს კითხვები დაუსვით ადმინისტრაციის წარმომადგენელს, ვინ იყო ეს ადამიანი, რატომ დასურათდა ტერიტორია, თუმცა მან პასუხი ვერ გაქვსა ამ შეკითხვაზე. ხასავით უნდა დაგროვებინო. ხასავით არ არის. გორა თუ არ არის გაკუთვნილი რომ დაგებო. ჩემი ეს მაინტერესებს მე. გეგმაში და ის სურათები იტყოდეს 3 დღის უკან ვიღაცა კაცი დაყვება სენდო. მას ქნესაც ამი ენა თავი იყო თიც ვერ შევყოფი ისეთ ძლიერ ტენებო. ხო, აი ამ სიგავი დამწეში და ნახე ჩემი ადგილი ნიმუშია ერთად ესე გაყოფა. და იქიდან აი ამოხარე და ეს ფეშიდან ვერ მოერია ტყავს. ორჯერ დავრეკე მერიაში. არაფერს არ პასუხობენ, თვითონაც არაფერი არ იციან აზრზე. თითქმის ეხლა რა ვიცი მე საქართველოში დავრეკე, თუ სადღაც იტალიაში დავრეკე, არ ვიცი მე ეხლა. მე მგონი მერის ნომერი ავკრიფე. რა ვიცი, გადაეცით, მერიაში დავრეკე, მე ამერიკაში არ დამირეკია, საქართველოს მოქალაქე ვარ. რა ვიცი, ისეთი წყნარად მიპასუხა ერთმა, რა ვიცი, ოპერატორმა და ვაიმე არ ვიცი, ვაიმე სადა ხართ? სადა ვარ, რა ვიცი, სადა ვარ, მეც არ ვიცი, სადა ვარ. ვის მივმართო? ეს იყო ჩვენი წყარო. პურის წყარო იყო, მეტი არაფერი ფუფუნება ჩვენ არ გქონდა, დილი და საღამომდე. ბანკის ვალი მაქვს ახლა, მეტი არაფერი. და იქ არაფერი აღარ არის. ნუ თუ არავის არ ვაინტერესებს. გაჩერებული იყო დაზღვევა, ჩვენ გთხოვდნენ ელექტროობის გამართვას, ყველაფერი მოვაწესრიგეთ. აქ ეჭვის დონეზე იყო თითქოს ელექტრო გამორიცხოს ყველა ამის ეჭვის დონე, რომ დენიდან ამე მოხდა. აქ არის რაღაცა სხვა. ავტომატებზე იყო თელი ელექტროობა, როც სიტყვაზე დარჩენოდა ვინმეს რამე ჩართული, თვითონ ჩვენი დაცვა რო გათიშავდა ავტომატს, მხოლოდ საკონტროლო ნატურები ვრჩებოდა ბაზრობას და ვაკონტროლებდით კამერებით ტერიტორიას. არ არსებობს იქ ჩართული მდგომარეობაში რამე მაინც გამოირთვებოდა, იმიტომ ბაზარი ითიშებოდა. ვინმე დაინტერესებული ამ ტერიტორიით? არავინ არ იყო ჩვენთან მსგავს. რატომ დაასურათეს 3 დღით ადრე ამ ხანძრამდე, რატომ დაასურათდა ეს ტერიტორია? გაქვთ რამე ინფორმაცია? არანაირი მსგავსი მე დღეს შევიტყვე ეგ ინფორმაცია და თუნდაც დასურათდა მას წლები დამოუკიდებლად შევიდა ადამიანი ტერიტორიაზე და ასურათებდა? ჩვენ ქვემო მოიჯარეები ვართ, ვერ გეტყვით მაგის კონკრეტულად არაფერი არ ვიცი. დაზარალებული მოვაჭრეები რჩებიან ადგილზე, დგება გარკვეული სიები, სადაც აღირიცხება თითოეული მოვაჭრის სახელი და გვარი, იწერება პირადობის დამადასტურებელი მონაცემები. ესენი არიან, ეს არის ის სია, რომლითაც დასტურდება, რომ აქ ამ გადამწვარ ტერიტორიაზე ბორჯომის ბაზრის მდებარე ბაზრობაზე დასაქმებული იყო 400-მდე ადამიანი. ეს სიები შემდგომში გადაეცემათ მერის წარმომადგენლებს, მივლენ ადგილზე დაზარალებული მოვაჭრეები და უკვე იქ ადგილზევე მოითხოვენ პასუხს მერის ადმინისტრაციულ შენობასთან. ეს გეგმა აქვთ მათ, თუ მათთან დასალაპარაკებლად არავინ მოვა, თავად სწავლენ უკვე მერიასთან და გააგრძელებენ უწყვეტ საპროტესტო აქციებს, ვიდრე მათი პრობლემა არ გადაიჭრება.